ჩვენ გარდაბნელი ყურფარაშვილი მოგვიანებით კიდევ გვეყოლება ერთი ფინალურ წყვილში, ეს გახლავთ 68 კილოგრამი, თუმცა წინასწარ ვეგეთქვით, რომ ესენი ბიძაშვილები არიან ერთმანეთის და არა ძმები, ნორიოდან არის ორივე გარდაბნელი სპორტსმენი. მეტოქეები უკვე არიან ლეიბზე, ველოდებით მსაჯებს, ბოლო მითითებებს იღებენ ისინი შეჯიბრების მთავარი მსაჯისგან და პრაქტიკულად უკვე ყველაფერი მზად არის შეხვედრის დასაწყებად. პირველი ფინალური პაექრობის გასამართავად ეს გახლავთ 38 კილოგრამი. ნახევარ ფინალში ყურფარაშვილმა დაამარცხა უჩაც ცეცხლაძე წალკელი და ბილხანიამ მოუგო ჩიკო სურმანიძეს ასევე წალკელ სპორტსმენს და ვინჯეოს მედლები მოიპოვეს უჩა ცეცხლაძემ უგენახსენებმა და ქუთაისელმა გიორგი გოგლიჩიც. როგორც გითხარით, გეოგრაფია გაგაცანით, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, სანამ დაიწყება შეხვედრა 4 ფინალისტი. Mit უფრო საკმაოდ საინტერესო საუბრო არის და სასიამოვნო საუბროა გეოგრაფია. აჭარას 3, 2 ყავს 3 თბილისი, 2 გარდაბანს და ქუთაის თითო ფინალისტი ყავს ჭიათურას, საგარეჯოს, წალკას, ლანჩხუთს, რუსთავს, ბორჯომს და თევჯორას. დაიწყო შეხვედრა. გახსენებთ, რომ ეს გახლავთ 38 კილოგრამი ფინალური პაექრობა, ერთმანეთს უძლებიან გარდაბნელი დაჩი ყურფარაშვილი წითელი ფორმით და მისი მეტოქე გახლავთ რუსთაველი ნიკა ბელქანია. გავიდა ნახევარი წუთი, ჯერჯერობით რაიმე ესეთი საინტერესო და გამწვავებული ეპიზოდი არ გიხილავს, თუმცა მეტოქეებს ვერც პასიურობას დავაბრალებ და ჭიდაობის თვისთავის არიდებას. აი ხა თითქოს სოდნა უფრო შეტევაზე წავიდა ბელქანია, თითქოს რაღაც გამწავდა, მაგრამ საბოლოო ჯამში აქ ქულამდე საქმე არ მისულა და პირველი წუთიც ნელ-ნელა იწურება 5 წამი პირველი წუთის დასრულებამდე. საჯებმა ბელქანია მიიჩნიეს პასიურად, შესაბამისად ერთი ქულა მიიღო ყურფარაშვილმა და ის დააწინაურდა ფინალურ პაექრობაში 1-0. ნახოთ, შეძლებს თუ არა ჩოგჯენიდან თავისი უპირატესობის კიდე უფრო გაზრდას, რაღაც სერიოზული ფორა შეიძლება აღმოჩნდეს მეორე პერიოდში, თუმცა არა გადამწყვეტი. წავიდა შეტევაზე ყურფარაშვილი და რამდენჯერმე ჰქონდა წამოქაჩვის მცდელობა, საბოლოო ჯამში ვერ შეძლო ამის გაკეთება და მსაჯმაც დგომში გააგრძელებინა შეხვედრა. ამდენად ანგარიში 1-0 გახლავთ კლავაც გარდაბნელი ყურფარაშვილის, დაჩი ყურფარაშვილის სასარგებლოდ და ნახევარი წუთი პირველი პერიოდის დასრულებამდე. დგომში გრძელდება მთლიანად შეხვედრა, რაც დაიწყო მას შემდეგ. ზონის ცენტრში არიან ძირითადად სპორტსმენები, თუმცა ახლა გაიწიეს კიდისკენ. ბოლო წამებზე ორივე ცდილობს შესვლას, ორივე თითქოს გააქტიურდა, აქაც ბელქანია ცდილობდა ახლა ოდნა უფრო აქტიურობდა. საბოლოო ჯამში ვერ შეძლო ვერც ერთმა ვერანაირი მომგებიანი მოძრაობის შესრულება და პირველი პერიოდი დასრულდა 1-0 დაჩი ყურფარაშვილის გარდაბნელი სპორტსმენის სასარგებლოდ, თუმცა მთავარი ამბები აქ მეორე პერიოდში ველოდება წინ. უჩვეულოდ ნაკლებ შედეგიანი და ნაკლებ ილეთიანი შეხვედრა, იმედია მეორე ნახევარი იქნება. იმედია უფრო ხავრიელი იქნება ქულების თვალსაზრისით, მაგრამ ნუ გაგვიკვირდება, რომ ფინალში იმდენი ქულები არ გაკეთდეს. ფინალს ახასიათებს ზოგადად ესეთი სიტყვა. იუროს ასოზე ჩემპიონატების ჩემპიონობის გარდა კი ბატონო შეკრება იქნება, მაგრამ ჩემპიონი უპირატეს დგომარეობაში იქნება. ხო, ევროპის ჩემპიონატზე წამსვლელს ვინაობ. ხო, ჩვენ გვექნება ნაკრების თავოსნთან აი ამ რეპორტაჟის შემდეგ ინტერვიუ და ის გვეთყვის ალბათ რა გეგმები აქვს. კი ბატონო, ამის შესახებ ისაუბრებს ბატონი ჯემალ ბაკურიძე. აქ კი გრძელდება ჩვენი შეხვედრა, აი ხა ყურფარაშვილმა თითქოს აკეთებდა ილეთს, მაგრამ საბოლოო ჯამში საქმე არ თვლება ილეთად.
მეორე პერიოდი გაცილებით უფრო მაღალ ტემპში დაიწყო, ალბათ ესეც ლოგიკურია და მოსალოდნელი იყო. არც ყურფარაშვილს აწყობს ახლა ანგარიშის შენარჩუნებაზე ზრუნვა, იმიტომ რომ მეორე პერიოდში დაუწერელი კანონით მას აყენებენ ჩობჯენში და იგივე მოხდა. კი ბატონო, პასიურად მიიჩნიეს მსაჯებმა, ანგარიში გათანაბრდა და ეს უკვე ბელკანიას აძლევს ხელს. თან ბელკანიამ შანსი მიიღო, რომ ჩობჯენიდანაც დაატრიალოს, მოიპოვოს კიდე ქულები. ჩობჯენი ბაზუნო მოუჭდობაში ერთ-ერთი საყვანძო ეპიზოდი არის. ერთი კი ბატონო, მაგრამ კინაღამ დაუძრა ყურფარაშვილიც. 3-1 გახდა ბელკანიას სასარგებლო და კიდე ექაჩება ბელკანია დასატრიალებლად 5-1. ორჯერ გამოიყანა ჩობჯენიდან თავის შანსი და მესამედაც მიდის ის შეტევაზე, მესამედაც არის. თუმცა უკვე კი ძალა შეეტყო აშკარად, რომ ფიზიკურად ვეღარ აკაჩა. 5-1 ბელკანიას სასარგებლო, აქ ყურფარაშვილი ნეკლსით კიებს ამასობაში დროც ბოლო წუთი დაიწყო, ანუ დროც ბევრი არჩება. თუმცა ილეთის გასაკეთებლად საკმარისია, მაგრამ აი ეს ტრავმა რამდენად მისცემს ყურფარაშვილს თავისი შესაძლებლობების ბოლომდე გამოვლენის საშუალებას. როგორც ნახეთ ბელკანიამ ყურფარაშვილისგან განსხვავებით ჩობჯენში თავისი შანსი შესანიშნავად გამოიყენა, ორი დატრიალება და სოლიდური უპირატესობაც მიიღო. ისევ დგომში გრძელდება შეხვედრა, შედარებით თითქოს ტემპომ მოიკლო პირველ წუთებთან შედარებით. ყურფარაშვილი აქტიურობს და არც არის ამაში არაფერი გასაკვირი, მას აქვს ანგარიში ამოსაკაჩი. აქ ბელკანიამ კიდევ ერთი ქულა მოიპოვა, მეტოქის გაყვანა შეძლო წრიდან. 6-1 და რჩება 24-25 წამი შეხვედრის დასრულებამდე. ხოლოდ აი ეს დრო აშორებს რუსთაველ ნიკა ბელკანიას საქართველოს ჩემპიონობამდე. აი ბოლო მცდელობა იყო ერთ-ერთი ყურფარაშვილის სახეზეც ეთყობას, როგორ განიცდის ამ ანგარიშს. აბიჩე ეს ბიჭები ამდენი წლის არიან, არა 15-ის არ არიან, ნამდვილად ნაკლების არიან. კი, ალბათ სავარაუდოდ უფრო ნაკლებს და პირველი ჩემპიონი გახდა ნიკა ბელკანია რუსთაველი 28 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში. ძალიან ისეთი ეპიზოდი, ეხლა ემოციები ერთი სტერილი, მეორე გამარჯვებული მივიდა და ამშვიდა. ჩემპიონი გახდა მოკლედ ნიკა ბელკანია რუსთაველი. მეორე ადგილზე ავიდა ყურფარაშვილი გარდაბანი, მესამეზე უჩა ცეცხლაძე, წამყვა და გიორგი გოგლიჩიძე ქუთაისი.